ce înseamnă în procesul de BAC, dar ce-o puce... Pirul și ძალიან საინტერესო კონფერენცია გვაქვს დღეს განათლების სფეროს წარმომადგენლებთან ერთად, რომელიც შეეხება ცირკულარულ ეკონომიკის საკითხებს. ჩვენთვის ეს საკითხი ერთ-ერთი პრიორიტეტულია და კონკრეტული ნაბიჯები გადავდგით უკვე ამ მიმართულებით საკანონმდებლო კუთხით. Უნდა აღინიშნოს ნარჩენების მართვის კოდექსი, მწარმოებლების გაფართოებული ვარდებულება და ამ პროცესში მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ყველა რგოლის business-ის წარმოადგენლების, განათლების სფეროს წარმოადგენლების და ზოგადად სამოქალაქო საზოგადოების აქტიური ჩართულობა. Სწორედ ასეთი ჩართულობა იქნება საწინდარი იმისი, რომ ჩვენ ეს რეფორმა, რომელიც გამოწვევებით არის სავსე, ეფექტურად განახორციელოთ. Სწორედ გრადი განვითარება არის, გრადი განვითარება ისემს დადებით შედეგებს, როგორც გარემოს, ისევე ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობას. რაც შეეხება შვედეთის მთავრობის როლს, ჩვენ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო შვედეთის მთავრობას მხარდაჭერისთვის ამ პროექტის განხორციელებაში, ამ ძალიან გამოწვევებით სავსე პროექტის განხორციელებაში. შვედეთის მთავრობისგან ვიღებთ როგორც ფინანსურ დახმარებას, ისე ტექნიკური მიმართულებით დახმარებას და ჩვენ გეგმავთ ასევე კონკრეტული პროექტების განხორციელებას მომავალში, რომელიც უკვე პრაქტიკული ნაბიჯები იქნება ამ რეფორმის მიმართულებით.